მოგესალმებით ეთერშია გადაცემა შეკითხვა მოძღვარს დღეისათვის გადაცემას წარუძღვები ჯვრის სამაღლების ტაძრის მღვდელმსახური მღვდელი იაკობ მუჯირი. ვიდრე უშუალო კითხვები შემოვიდოდეს გადაცემაში, უკვე დასმულ კითხვებს მინდა ვუპასუხო. ამგვარი კითხვით მოგმართეს: მამაო, მაინტერესებს ერთი რამ, ქრისტე ხომ მთელი კაცობრიობისთვის მოვიდა და რატომა, რომ ზოგიერთი რელიგია, მაგალითად ისლამი, უარყოფს მას? საინტერესო კითხვა, მართალია, ყველასთვის მოვიდა უფალი და არავინ არ განასხვავა. ყოვლი თურთ მიიღო ჩვენი ადამიანური ბუნება მისთვის, რომ ყველა გამოეხსნა, ვინც კი აი ამ ადამიანური ბუნების თანამოზიარი, ანუ ყოველი ადამიანი, მაგრამ ამავდროულად ადამიანს აქვს პიროვნული ნება და ღმერთის წინაშე შეიძლება ადამიანმა თქვას, რომ მე მინდა შენთან ყოფნა და მე მინდა შენთან არ ყოფნა. რაც შეეხება რელიგიურ სხვაობას, რელიგიური მრწამსის სხვაგვარობას, ესეც სწორედ აი ამ პიროვნული ნების მართებული თუ არამართებული გამოვლენის ერთ-ერთი მაგალითია. რაც შეეხება უშუალოდ ისლამს, ისლამის ხოთაშორის არის ერთ-ერთი მონოთეისტური რელიგია იუდაიზმთან და ქრისტიანობასთან ერთად, ის რა თქმა უნდა აღმოცენებულია ქრისტიანობიდან, ისევე როგორც მაგალითად სხვა მრავალი რელიგია და სხვა მრავალი მრწამსი. რატომ ქრისტიანობიდან? იმიტომ, რომ როდესაც ჩვენ ვესაუბრებით ისლამის წარმომადგენლებს, ისინი თავიანთ პოზიციას ამტკიცებენ, მაგრამ ძალიან მარტივია მათთან საუბარი და ჩვენ მიმართავთ შემდეგი კითხვით: როდის დაიწერა წმინდა წერილი და წმინდა წერილის, ანუ კერძოდ ახალი აღთქმის წიგნები, როდის დასრულდა, შეიძლება ითქვას, მათი დაწერა? ყველა ვიტყვით, ყველა ბიბლიოლოგი და ყველა აი ამ საკითხში კომპეტენტური ადამიანი იტყვის, რომ ბიბლიის ახალი აღთქმის წიგნები დაიწერა პირველი საუკუნის პირველ ნახევარში და ამით დასრულდა, ნუ პირველი საუკუნე ზოგადად. ჩნდება კითხვა: როდის დაიწერა ყურანი? რა თქმა უნდა, მეხუთე საუკუნის მიწურულს, მეექვსე საუკუნის დასაწყისში. ჩნდება კითხვა: რატომ ხდება ბიბლიაშიც და ყურანშიც მოსე და ყურანში მუსა? რატომ ხდება ისა, ანუ იესო ყურანში? დასახარებაში, რა თქმა უნდა, გაჯერებულია იესო, აი ამ სიტყვები და იესოს შესახებ, ანუ ქრისტეს შესახებ სწავლება. რატომ ხდება, აი მაგალითად ეხა ხუთ შაბათს ვიდღესასწაულებთ ხარების დღესასწაულს, რატომ ხდება ჩვენ ხარების დღესასწაულის საკითხავი სახარებაში ახალ აღთქმისეულ ტექსტში და რატომ არის მირიამის სურა? რატომ ახარა მირიამს ჯაბრაელმა, ისევე როგორც ეს უკვე ნაუწყები იყო სახარებისეულ სწავლებაში? და უამრავი პარალელის გავლება შეიძლება აი ამ ორ წიგნს შორის, რა თქმა უნდა, წმინდა წერილსა და ყურანს შორის. ეხა ჩნდება კითხვა: როდესაც პირველი საუკუნის მიწურულს ყველა წიგნი დაწერილია ძველი და ახალი აღთქმისა და შემდეგ რამოდენიმე საუკუნის შემდეგ, მეხუთე საუკუნის მიწურულს, მეექვსეს დასაწყისში იწერება წიგნი, რომელიც ფაქტობრივად არაფრით განსხვავდება, პატარა ნიუანსებია იქ, უშუალოდ მუჰამედის სწავლება, პატარა ნიუანსები არა, ძირეული ცვლილებებია, მაგრამ მე გულისხმობ ის პერსონაჟები, ის წმინდანები, რომელიც წმინდა წერილში გვხვდება ჩვენ, აბრაამი იქნება ეს, ისააკი იქნება, იაკობი იქნება თუ სხვა ძველი აღთქმის მამამთავრები, ყველა ის საღვთო ისტორია გარდა იმ აიებისა და სურებისა, რომელიც შემდეგ მუჰამედის ავტორობით ჩაიწერა ყურანში, ყველა ეს სწავლება გვახსენებს წმინდა წერილს. ეხა ჩნდება კითხვა: ვინ ვისგან გადაიწერა? აქ ორჯერ ორი ოთხია პასუხი და ამიტომ როდესაც ჩვენ ამას ვეკითხებით ისლამის წარმომადგენლებს, ისინი ამბობენ, რომ ან ეჩქარებად, ან მომზადებულნი არ იყვნენ ამ კითხვისთვის და ასე შემდეგ. და რაც შეეხება იმას, რომ რატომ გააუკუღმართეს მათ თავიანთი ნება და რატომ მიიდრიკეს სხვა სარწმუნოებისაკენ, ეს კიდევ ერთხელ აღვნიშნოთ და ისევ გავიმეორებ, რომ პიროვნული ნება არის თავისუფალი და პიროვნული ნება არის იმგვარი საჩუქარი ღვთისა, რომელსაც თავადვე ღმერთი არ ეხება. მაგრამ აი ამ დიდი საჩუქრის ქონის დროს ადამიანს აქვს საცდური: ერთი, წარმართოს, ერთი დადებითი მხარე, წარმართოს პიროვნული ნება სწორად და მეორე საცდური: წარმართოს
არასასიკეთოდ მისი სულისათვის უპირველეს ყოვლისა და ერთ-ერთი ამის მაგალითი არის აღნიშნული კითხვა. ზარი არის ეთერში ვეცდები უპასუხო. გისმენთ? გაითიშა. უკაცრავად შემდეგ კითხვაზე გადავალ, მაშინ ვიდრე ზარი შემოვიდოდა. სულიერი გაციების ჟამს რა ეხმარება ყველაზე მეტად მორწმუნე ადამიანს? Ну, რა თქმა უნდა, აი ეს სულიერი გაციება ძალიან ცუდი მდგომარეობა, როგორც წინასწარმეტყველი ამბობს, რომ ნეტავ ცხელი იყო ან ნელთბილი. უბრალოდ ან ცივი, ან ცხელი და ნელთბილი თუ კი იქნები, ამოგანთხევ ჩემი პირიდან. ამგვარი სიტყვები ალეგორიულად ნათქვამი წინასწარმეტყველის მიერ, რომელიც უფლის სახთონებას განაცხადებს, ეს ნიშნავს იმას, რომ შუალედური ურთიერთობა ღმერთთან და ზოგადად შუალედური დამოკიდებულება მარადისობისადმი არის არაჯანსაღი. ჩვენ უნდა გქონდეს, აი ხა რა თქმა უნდა თეორიულად ვლაპარაკობ, ჩვენ უნდა გქონდეს გულმხურვალება, ჩვენ უნდა გქონდეს მიზანი და სწრაფვა აი ამისკენ და შეუძლებელია მარადისობაში ისე რა მიდიოდეს ადამიანი და ცალიფეხით ან ნახევარი ნებით. აქ მთელი სისავსით უნდა იყოს ჩართული ადამიანი და ნებელობა უნდა გამოავლინოს მთელი მისი არსებით. ამიტომაც ამბობს უფალი, შეიყვარო უფალი ღმერთი შენი ყოვლითა გულითა შენითა, ყოვლითა გონებითა შენითა და მთელი ჩვენი არსებით. ღვთის შეყვარება არის მინიშნება იმისა, რომ მარადისობაში მთელი ჩვენი არსებით უნდა ვიყო და ვიდრე იქ ვიქნებოდეთ, უნდა ვისწრაფოთ მთელი ჩვენი არსებით მარადისობისაკენ. რაც შეეხება ამ სწავლებას და რაც შეეხება ამ თეორიას, რაც მე ვთქვი, რომლისგანაც მეც კი შორს ვარ და არსებულ რეალობას, რომელიც ჩვენ ვახსენეთ, რომ როდესაც სიუდება ადამიანი ან როდესაც გული უგრილდება მას და ისეთი გულმხურვალება არ აქვს, როგორიც უნდა ჰქონდეს და ისეთ ნათელს ვერ ატარებს, რომელიც ქრისტიან შეეფერება და ვერ აქვს ის მარილი, რომელი მარილიც ჩვენ ასევე სწავლებით მოგვეცა სახარებისეულად, აი ამ დროს უნდა გავიხსენოთ ჩვენ ყველა ის წყალობა ღვთისა, რომელიც ჩვენ ცხოვრებაში აღსრულებულა, პიროვნული წყალობა, რომელიც უშუალოდ ჩემზე მოიწია. და რა თქმა უნდა, ის საყოველთაო წყალობა, რასაც ქვია, წარმოცალიერება, ყოვლითურ წარმოიცალიერა თავითვისი, უბრალოდ სრული დამცრობა, აი ესეთი უფრო გასაგები სიტყვები თუ ვიტყვით, ღვთისა ადამიანად მოსვლა, ღმერთი გამოჩნდა ხორცისთა, როგორც მოციქული ამბობს, და ჩვენი ცხოვრებისათვის ადამიანად მოსვლა და ღვაწლის აღსრულება. ყველაზე დიდი, რაც საყოველთაოდ აღასრულა მან ჩვენთვის, აი ამის გახსენება კიდევ ერთხელ ათბობს ადამიანის გულს. ზარია ეთერში და ვეცდები უპასუხო და შემდეგ ამას კიდევ შეძლებისდაგვარი შევეხები ამ კითხვას. გისმენთ? ქრისტემ დაგლოცოთ. გაიხარეთ мамо, ერთი შეკითხვა მოგდა. მე თვითონ ვარ იქაროსანი мамо და. დიახ. სხვანაირად არ გამიგოთ, მაგრამ რა არის ცი мамо? აი ვერ გავიგირო, აი საერთოდ ეკლესიებში რომ აი იმაში რომ არის ხოლმე, სტავკებში რომ დებენ ხოლმე мамо, აი შეეწირული იმაზე და აი ფული როღის და დაუშვათ აი მოგიყურებენ ხელში რომ დაუშვათ ვინ მეც შეწირავს და მერე რო არის რომ აი ნაკლებად გიყურებენ დაუშვათ შენ რო ვერ შეწირავ мамаო და რაღაც აი მეც თვითონ გადამხდენი რაღაცა და ძალიან დავკვლებული ვარ ახლა იმის თაობაში და დავდი ვარ мамаო და მინდა რომ გავესაუბრო мамаოს და ისე და არ მომიხდა ისეთი სიტუაცია რომ გავესაუბრო мамаოს მაგთემაზე რაღაცა და ძალიან ჩართული ვარ მაგთემაზე და აი უბრალოდ ვერ ხსნი რა ახსნას არ ვიცი ჩემი პრობლემაა თუ შეიძლება არასწორადაც ვხედავ мамаო ეს გასაგებია თქვენი კითხვა დიდი მადლობა კითხვისთვის დაგიკონკრეტებ და ვეცდები ვრცლად გიპასუხოთ ამაზე მადლობთ კითხვისთვის თქვენში პრობლემა ნამდვილად არ მდგომა არ არის თქვენში პრობლემა რომ აი ეს გაწუხებთ და ამაზე ფიქრობთ და დაბრკოლებული რომ ხართ ეს თქვენი მიზეზით არ ხდება ეს ხდება ჩვენი მიზეზით ყველა იმ სასულიერო პირის მიზეზით, ვინც ეგრეთ წოდებულ სტავკას თუ დაწესებულ თანხას ითხოვს, ეს მართლაც დამაბრკოლებელია და არა მარტო დამაბრკოლებელია, არამედ უცხოა ქრისტიანული სულისთვის, ქრისტეს სწავლებისაგან გაუცხოებაზე მიგვანიშნებს ეს, რადგანაც უფალი ამბობს უსასყიდლოდ მიგიღები ეს და უსასყიდლოდ გასცემდით. ამიტომ შეუძლებელია ადამიანი რაღაც თანხას ითხოვდეს დაწესებულს
და აი ესეთი ანგარებითი დამოკიდებულებით უდგებოდეს ადამიანს. რატომ? იმიტომ რომ თუ არ ვთავი პირველი პეტრეს მიმართ ეპისტოლეში წერია რომ ნუ ეტყვიო მდიდარსო რომ შენ აი აქ დაბრძანდი და ნუ ეტყვი ღარიბს რომ მის ფერხთი დაჯდეს, ნუ განასხვავებ ადამიანს მისი მე ხა შინ არ საუბრობ და არა ციტატას და შინ არ სვამბო პეტრე პირველი პეტრეს ეპისტოლის ერთ-ერთი თავისა, ნუ ეტყვი რომ დაჯდეს მის ფერხთით ღარიბი და ნუ ეტყვი მდიდარს რომ აი აქ საპატიო ადგილზე დაბრძანდეს, ნუ განასხავებ ადამიანს აი ამ მატერიალური კეთილდღეობით, რადგანაც ანგარება შეუფერებელია სასულიერო პირისთვის. რა თქმა უნდა, ეს დამაბრკოლებელია და ცუდია და უფრო მეტიც კიდევ ერთხელ ამოფეს შორსა ქრისტიანული სულისგან, მაგრამ მადლობა ღმერთს, რომ არსებობს ტაძრები, სადაც ესეთი დამოკიდებულება, ესეთი არაჯანსაღი დამოკიდებულება არ არის და არაფერი საქები ამაში არა. უბრალოდ ჩვენ ვცდილობთ ქრისტიანობას და ისე მოვიქცეთ, როგორც ქრისტემ გვითხრა. მაგალითად, სადაც მე ვსახურობ, ჯვართამაღლების ტაძარი არის ერთ-ერთი ამის მაგალითი, სადაც ვსახურობთ 6 სასულიერო პირი და ვერც ერთისგან ვერ ნახავთ ესეთ მაგალითს, რადგან ეს უფრო სხვებს ეხება, დანარჩენ სასულიერო პირებს, ვინ ჩვენ თან მსახურობს, ამიტომ უფრო თამამად საუბრობ ამაზე და არ ჩამეთვლიან იმედია თავის ქებაში. და რა თქმა უნდა, ეს არის წინამძღვრის დამსახურება და საერთოდ როგორც ოჯახში ქმნის ოჯახის უფროსი ამინს და ძირითად მიმართულებას, ასევე წინამძღვარზე ძალიან ბევრი რამაა დამოკიდებული და ის, რაც ჩვენ ტაძარშია, რა თქმა უნდა, ყველა მამის დამსახურება, ვინ ჩვენ თამსახურობს, იმიტომ რომ ერთის სული და ერთსულუნება ამ საკითხთან დაკავშირებით, მაგრამ უპირველეს ყოვლისა ეს მოდის წინამძღვრიდან და თუ გაქვთ სურვილი, შეგიძლიათ ჩვენთანაც მობრძანდეთ და ნამდვილად ამ კუთხით არ დაგაბრკოლებთ. ზარი არის ეთერში, ვეცდები რომ უპასუხო და თქვენ არანაირი ბრალი არ მიგიძღვით იმაში, რომ ამ უკეთურებაზე გული შეკითხვით და ამით დაბრკოლებული ხართ. ეს არის ჩვენი სასულიერო პირების ბრალი, ვინც ამ დაბრკოლების მიზეს გაძლევთ. გისმენთ. დაბრკოლებთ მამა. ქრისტემ დაგლოცოთ, გისმენთ. დღეს დღეს რავა და ეს არის ჩვენი თახვანი თემის დღეს და თუ შეიძლება გვიპასუხეთ. რატო არის დაწესებული სწორედ დიდი მარხვის მესამე კვირა ჯვრის თახვანის თემის დღე და რომელიც საუკუნიდან მომდინარეობს ეს დღესასწაულის? მადლობთ. მადლობთ კითხვისთვის. მე პირდაპირ გეტყვით, რომ ესეთი ისტორიული ფონი არ არის ჩემთვის ცნობილი, რომ კონკრეტულად რომელი საუკუნიდან აღნიშნავთ ჩვენ ეკლესიაში აი ამ მსახურებას და აი ამ დღეს, მაგრამ ბუნებრივია თვითონ აი ეს ციკლი დიდმარხვის სამზადისის და დიდმარხვის პირველი კვირა, მეორე კვირა და სხვა მომდენო კვირეები არის ეკლესიის მამათა მიერ დადგენილი. და თითოეული ეს კვირა ძალიან ბევრ ამას მიგვანიშნებს და აი ეს აქცენტი, რაც თქვენ გააკეთეთ, ძალიან კარგია, იმიტომ რომ ამაზე ფიქრითაც ძალიან ბევრი სარგებელი შეიძლება შეიძინოს ადამიანმა, თუ ამ ყველაფერს გულისხმობს და ამის გულისხმის ყოფას ეცდება. რატომ? იმიტომ რომ თითოეული საკითხავი, თითოეული მუხლი, რომელიც სხვადასხვა დღეს იკითხება და რომელიც ეკლესიამ დაგვიწესა ჩვენ, თითოეული ეს არის მამათა მიერ დადგენილი და ეს საკითხავიც კი სარგებლის მომტანია ამის გულისხმის ყოფა, არა თუ დადგენილი კვირა. რაც შეეხება უშუალოდ კვირიაკეებს, ჩვენ უნდა გავიხსენოთ ის, თუ როგორი სამზადისით იწყება დიდმარხვა, ვიდრე უშუალოდ ჯვრის თაყვანის ცემის კვირა შევეხებოდეთ. რატომ? იმიტომ რომ ჩვენ ვიხსენებთ მეზვერესა და ფარისეველს, ვიხსენებთ უძღებ შვილს, ვიხსენებთ იქამდე ზაქე მეზვერეს. აი ეს ყველაფერი ჩვენ მიგვანიშნებს იმაზე, რომ ჩვენი ადამიანობა, ჩვენი დაცემული ბუნება უნდა ისწრაფოდეს ღვთისკენ, ჩვენი უკვდავი სულით. და აი ეს ადამიანები, ყოველი რაც დაიწერა, ჩვენ და სამოზღვრებლად დაიწერა, როგორც სახარებაში, როგორც ჩვენ ეპისტოლეში ვკითხულობთ, და აი ეს ადამიანები, თითოეული ეს საკითხავი და სამზადისი აი ამ დიდ მარხვისა მიგვანიშნებს იმაზე, რომ ზაქე არის ყველაზე ცუდი ქალაქში, რომ უძღები შვილი არის ყველაზე ცუდი ოჯახში, რომ მეზვერი არის ყველაზე ცუდი სამრევლოში. ანუ ყველა ეს მდგომარეობა განგვაწყობს ჩვენ სინანულისათვის და არა იმისთვის, რომ ვინმეზე ავიმაღლოთ თავი და ისტორიულ პიროვნება ჩავთვალოთ ეს ადამიანები და ხოლო წარსულში გავიხედოთ და გავიშვიროთ ხელი, რომ ცუდი მეზვერი არსებობდა, ცუდი უძღები შვილი არსებობდა და ცუდი ზაქე მეზვერე იყო.
აი ამის შემდეგ, აი ამ სამზადისის შემდეგ ადამიანის გული მოდრკება რა სიმდაბლით და მეტნაკლები უღირსების განცდით, შემდეგ არის ადამიანის ამოთხიდან განდევნის კვირა, შემდეგ არის მართლმადებლობის ზეიმი. აი ეს ყველაფერი შეუძლებელია ადამიანმა, იგივე ჯვრის თაყვანის ცემა გაიაზროს, გაითავისოს და გულითადი მადლიერება ქონდეს ადამიანს ამ ყოველივე სადმი. თუ კი ადამიანს უპირველეს ყოვლისა ის ძირითადი ნიადაგი, სუფთა ნიადაგი, რასაც ქვია სინანული და უღირსების განცდა არ ექნება მომზადებული. ასე რომ უღირსების განცდა არის სინანულის ერთ-ერთი ფორმა და ნიადაგი იმისთვის, რომ ყველა ეს წყალობა დავაფასოთ, რომელმაც ღმერთმა კაცთა მოდგმის წინაშე აღასრულა. რა არის ჯვარი? ჯვარი, როგორც ერთ-ერთ საკითხავში ჩვენ ვკითხულობთ, არის უძლეველი საძლეველი, ჯვარი ყოვლადძლიერი. ვინ არის ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი? ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი ყველა ვიცით ვინ არის, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია ასევე საკითხავში მასთან დაკავშირებული სიტყვები, რომ მას აქვს ძლიერება უბრძოლველი და მხოლოდ და მხოლოდ ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის თვისება არ არის ეს, არამედ ყველა ადამიანს, რომელიც სულით ცდილობს ღვთისწინაშე წარდგომას, აქვს სიმდაბლე, ამავდროულად ძალმოსილება. და არა მარტო ძალმოსილება, არამედ უღირსების განცდასთან ერთად სიხარული. ეს ანტინომია, ანუ საღვთისმეტყველო ტერმინია, ანტინომია, რაც ნიშნავს იმას, რომ ორი შეუთავსებელი განცდა აქვს ადამიანს ერთად. საკუთარი დაცემული ბუნების ხედვა, ანუ წარუმატებლობის დანახვა და ამავდროულად გახარება აი ამ სინანულისა და ამ წარუმატებლობის დანახვით. რატომ? იმიტომ, რომ ადამიანი კი არ წარიკვეთავს იმედს და კი არ მიდრიკება უიმედობისკენ, არამედ ხედავს, რომ ბევრი რამაა გასაკეთებელი, ამავდროულად ხედავს, რომ ავსყავს მზრუნველი ღმერთი, იმიტომ რომ ჯვარზე გამოვლინა ყველაზე დიდი მზრუნველობა, ერთ-ერთი ყველაზე დიდი მზრუნველობა უფალმა და ჯვრის თაყვანის ცემა, სწორედ აი ამასთან არის დაკავშირებული ერთ-ერთი ძირითადი მიზანი აი ამ კვირიაკის არის ის, რომ ადამიანის გული დარბილდეს და მოლბეს სინანულით, შემდეგ გულის ხმაყოს ადამიანის შეცდომა, რომელიც საყოველთაო შეცდომა, ანუ პირველ შეცოდება და პირველ შეცოდების შედეგად სამოთხის მიღმა დარჩენა, შემდგომ მადლიერი იყოს იმ სარწმუნოებით და იმ მემკვიდრეობით, რომელიც ჩვენ გვაქვს მართლმადიდებლობით და აი ამ ყველაფერს გულის ხმაყოს რა და დაინახავს საკუთარ თავში შეცდომასაც და იმას, რომ არის ნოეს კიდობანში, ანუ ჭეშმარიტების წიაღში და მართლმადიდებლობაში. შემდეგ მოდის ჯვრის თაყვანის ცემის კვირა და ჯვრის თაყვანის ცემის კვირა არის მანუგეშებელი იმით, რომ ყველაზე მეტად ჩვენ როგორც უკვე ვთქვით, ჯვარი გვახსენებს და ჯვარცმული ქრისტე, რომ მან გამოგვიხსნა და რომ სხვა შემწე თვინიერ მისა არავინ გვივის, ანუ სხვა შემწე და გამომხსნელი და გადამრჩენელი ჩვენ არავინ გვყავს. და აი ესეთი გზა თუ კი გაიარა ადამიანმა სიმდაბლისა, საკუთარი თავის დანახვისა, რა თქმა უნდა შემდეგ ჯვრის სიდიადესაც სათანადოდ გულის ხმაყობს და ამის გამო დააწესა ეკლესიამ ხსენება ჯვრის თაყვანის ცემის აი ამ კვირიაკეში. ერთ-ერთი მოსაზრება არის ეს და რაც შეეხება ისტორიულ ფონს, ამაზე ვერ გიპასუხებ სამწუხაროდ ნაკლები ცოდნის გამო. ამასთან დაკავშირებით ცოდნა არ მაქვს. ზარი არის ეთერში, ვეცდები რომ უპასუხო, გისმენთ. დაგლოცე მამაო. ქრისტემ დაგლოცოთ, გისმენთ. მამა 2 წლის წინ გარდამეცვალა მამა. აღდგომის მარხვა იყო და რაღაც ერთგვარ ნუგეშად ვდნობდი იმას, რომ რაღაც ესე თითოთხშაბათს გარდაიცვალა და სწორი არის თუ არა ჩემი ეს მოსაზრება და არის თუ არა განსხვავება. გისმენთ ქალბატონო. ანუ და მაინტერესებს, ანუ ნამდვილად აი გვდნობდი რაღაც ნუგეშს, ამასთან დაკავშირებით, თან თითოთხშაბათს გარდაიცვალა და არის თუ არა განსხვავება, რომ თუ გაგვიმარტოთ საერთოდ აღდგომის მარხვაში გარდაცვალება და ზოგადად არის თუ არა განსხვავება, ამხრივ და უნდა ანუ ვიმედოვნებდეთ თუ არა ამ პერიოდში გარდაცვალებული ადამიანის გარდაცვალებასთან დაკავშირებით უფრო მეტად, ხო? ამის თქმა გინდა ხო? გასაგები. ის თქმა მინდა. მადლობთ კითხვისთვის. იცით რა არის? უფალი ამბობს, რომ თმანიცა თავისა თქვენისანი განრაცხილ არიან, ანუ თითოეული თქვენი ღერი თმა დათვლილია და არც ერთი ღერი თმა არ ჩამოვარდება ადამიანს ღვთისნების გარეშე.
ეს ყველაფერი მიგვანიშნებს იმაზე, რომ ადამიანის დაბადებაც, ანუ ყოფიერებაში შემოსვლა და ადამიანის გასვლა ამ ქვეყნიდან არის ღვთის ნებით და ნებელობით. შესაძლოა ეს ყველაფერი იყოს უფრო მეტად მანუგეშებელი, რადგან განსაკუთრებულ დღეებს უკავშირდება ესეთი ადამიანის გარდაცვალება და აი ეს მდგომარეობა სხვაგვარად იყოს იმ ადამიანისთვის მანუგეშებელი, ვინც არის ამ შემთხვევაში ჭირისუფალი. რაც შეეხება იმას, რომ ადამიანი ამით ცხონდება, რომ თავუშვათ გარდაიცვალა ბრწყინვალე შვიდეულში ან სხვა დროს, ამას ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ თუკი ადამიანი მთელი მისი ცხოვრება პიროვნული ნებით ღვთის მიღმა იყო, არ ცდილობდა ღმერთის გაცნობას, ესეთი ადამიანი არის სულელი ქალწულის მდგომარეობაში, რომელსაც მიუხედავად იმისა, რომ აქვს ლამპარი, ანუ მიუხედავად იმისა, რომ აქვს პიროვნული ნება და პიროვნული ნებით შეიძლება მან ღვთის დიდება გამოავლინოს, მას არ აქვს ლამპარი, ანუ სწორი ნებელობა. უბრალოდ არ აქვს ზეთი ლამპართან ერთად. და ესეთი ადამიანი მიედმოედება, თითქოს ელოდება ღმერთს, თითქოს უკვდავი სული აქვს ადამიანია და არა, უკვდავი სული რა თქმა უნდა აქვს, თითქოს უკვდავი სულიდან გამომდინარე ღმერთსაც უნდა ეძებდეს და ფსევდომისტიური ძიება აქვს, მაგრამ ეს ფსევდოძიება ადამიანს ვერ ეხმარება სწორი გზის პოვნაში. ამიტომ აი ამ ძიებაში, ანუ ზეთის შეძენის სურვილში ადამიანი რჩება ღვთის მიღმა და მოდის სიძე, ანუ უფალი, და ისინი ვერ ეგებებიან მას, ანუ ვერ ხვდებიან მას და ვერ შეხვდებიან იმის გამო, რომ არ ქონდა სწორი ძიება მისი. ანუ ეს ეხება იმ ადამიანს, რომელმაც მთელი ცხოვრება უღმერთოდ გაატარა და აქედან გამომდინარე მისი გარდაცვალების დღეც კი მხოლოდ და მხოლოდ დღე ვერ იქნება იმის მანუგეშებელი, რომ ესეთი ადამიანი უთუოდ ღმერთთან იქნება. თუმცა ჩვენ არ ვიცით, რა ხდება ადამიანის შიდა სამყაროში, რა ხდება მის გულის გულში, ისევე როგორც ერთ-ერთი ფენომენია სარწმუნოებრივი ავაზაკის მოქცევა, სინანული და ცხოვნება და უფალთან ერთად ყოფობა სამოთხესა, შინა დღეს ჩემთან აიყო, როგორც უფალი მას აღუთქვამს. აი ეს ფენომენი თითოეული ადამიანის ცხოვრებაში არის ინდივიდუალურად და აი ამ გარეგნული ფორმებითაც, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება უღმერთოდ ეცხოვრა, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება რელიგიური მნიშვნელობის კვირეულში გარდაცვლილიყო თუ არ გარდაცვლილიყო, ეს მაინც გარეგნული დაკვირვება და ჩვენ ამაზე ვერ დავეყრდნობით. თუმცა ერთ-ერთი მანუგეშებელი არის მაინც იმ ადამიანისთვის, ვინც ჭირისუფალია, რომ ესეთ დროს გარდაიცვლა მისი ახლობელი ადამიანი. მაინც სულიერი სხვა პერიოდია ადამიანის ცხოვრებაში, თუ კი სულიერად ცხოვრობს ამ ყველაფერს და ამ დროსაც აფასებს იგი და ალბათ მისთვის უფრო სხვანაირი იქნება აი ამ გასასწრების გადატანა აი ამ პერიოდში. შესაძლოა ეს ამ ადამიანისთვის იყოს, ანუ ჭირისუფლისთვის იყოს ესეთი დრო და ჟამი მისი ადამიანის, ახლობელი ადამიანის გარდაცვალებისა. ამაზე კონკრეტულად მე ვერაფერს ვერ გეტყვით, რაც მთავარია, არასდროს არ უნდა გავაკეთოთ გარეგნულზე აქცენტები და ამ შემთხვევაში აი ეს მოცემულობაც არის გარეგნული გარდაცვალება ამა თუ იმ პერიოდში ადამიანისა. ვერ მეტყველებს იმაზე, რომ ამით ცხონდა თუ არ ცხონდა. ეს არის დასკვნის სახით, რა შეიძლება ვთქვათ. მე ასევე მინდა შევეხო კითხვას, რომელიც უკავშირდება შემდეგ მოსაზრებას. რამდენი ხანი ცოცხლობს ადამიანი? ეს ძალიან მნიშვნელოვანი კითხვა და ასევე არსებობს ძალიან მნიშვნელოვანი პასუხი ამ კითხვაზე. და ვიდრე ამ პასუხს შევეხებოდე, უშუალოდ მინდა ერთი რამ გავიხსენო. ეს არის მათეს სახარების 21 თავის 18 მუხლიდან იწყება ეს საკითხავი, როდესაც უფალი მიდის და იხილავს ლეღვის ხეს, როგორც მახარებელი მოსწრებულად აღნიშნავს, არ იყო ჟამი ლეღვის ყვავილობისა, მაგრამ მიუხედავად ამისა ქრისტემ შერისხა ლეღვს, ანუ გაახმო იგი.
და ნურ ამიერიდან აღარ იქნება, ნურღარა იქნება ناقოფიერება აი ამ ლეგვის მსგავს სიტყვებს ამოფსუფალი და ლეგვის ხმე ხმება მაშინ, როდესაც მისი ناقოფიერების ჟამი არისო, აი ამ დროს ეძებს მისგან ქრისტე ناقოფ. შეიძლება ითქვას ერთი შეხედვით ესე ჩანს და ჩდება კითხვა, რამდენად სამართლიანია ეს, რომ უნაყოფობის ჟამს ناقოფი ვეძიოთ ხის რტოებში, ანუ ტოტებში. აქ აბსოლუტურად სხვა რამაა, ნაგულისხმები აქ იგულისხმება ის, რომ ქრისტე აკვირდება რტოსაც კი, ანუ თითოეულ ტოტს და თითოეულ ტოტზე აღმოცენებულ კვირტს, ანუ პოტენციურ ناقოფს. და როგორც განმარტებაში ჩვენ ვკითხულობთ, ქრისტემ ვერ იხილა კვირტი, ანუ პოტენციური ناقოფი ლეღვისა, რაც მიმანიშნებელი იყო იმაზე, რომ ناقოფიერების ჟამს იგი ვერ გამოიღებდა ناقოფს. ანუ არსობრივად არანაირი მნიშვნელობა არ აქვს ქრისტეს მიერ ლეღვის ხის გახმობას, იმიტომ რომ იქნებოდა ეს უშუალოდ ناقოფიერების პერიოდში გამოვლენილი უნაყოფობა, თუ სხვა დროს უკვე როდესაც უნაყოფილიყო კვირტი აღმოცენებული, აი ეს კვირტის არ ქონა ნიშნავს იმას, რომ ناقოფიერების დროსაც უნაყოფო იქნებოდა ხე. და შემდეგ როგორც ერთ-ერთი განმარტებელი, თანამედროვე განმარტებელი განმარტავს მოსწრებულად, ეს მიგვანიშნებს იმაზე, რომ ადამიანი როგორც ლეღვის ხე არ ხმება ვიდრე ჟამადმდე, ბატონო? არ ხმება ვიდრე ჟამადმდე და გარკვეული პერიოდი იგი ინარჩუნებს ناقოფიერებას. და რა პერიოდია ეს? ანუ ეს არის პერიოდი, ვიდრე ადამიანი ناقოფიერია. ანუ ადამიანი ცოცხლობს იქამდე, სანამ იგი ناقოფიერია სულიერად და ხორციელად. აი ესე შეიძლება განვასაზოგადოთ ეს კითხვა და პასუხი. ზარია, ეთერში ვეცდები, გიუპასუხო, გისმენთ? მაინტერესებს, აი გარდაცვლილ სულზე, აი ახლა მოვისმინე, რომ თითქოს რომ გარდაიცვლება უეცრად და არ იყო ეკლესიური, მის სულზე ახლა მე შეიძლება, ხო შეგვიძლია რომ ვიზრუნოთ? და რა ზრუნვაში უნდა ჩავატაროთ, რა უნდა გავაკეთოთ? ეს მაინტერესებს. მადლობთ კითხვისთვის. მე არ მიგულისხმია ის, რომ თუკი ადამიანი არაეკლესიურად ცხოვრობდა, მის სისულის ზრუნვა ამაოა. რა თქმა უნდა, ეს ასე არა. უბრალოდ მე ის ვთქვი, რომ თუკი ესეთი ადამიანი დაიბადება ბრწყინვალეში იუდეულში, ეს გარეგნული რამ ვერ მიგვანიშნებს იმაზე, რომ მის უთუოდ ცხონდება. რაც შეეხება იმას, რომ ადამიანი შეიძლება უღმერთო ცხოვრობდა და ასე გარდაიცვალა, რა თქმა უნდა, ჩვენ ისე უნდა ვიზრუნოთ მასზე, როგორც ამას ეკლესია გვასწავლის. ამაზე ვეცდები გიპასუხოთ, ზარია ეთერში, და მე ორივე კითხვას ერთად უპასუხებ, შეძლებს და გვარად გისმენთ, რომ არ გაითიშოს ამის გამო, მოვისმენთ. დიახ, გისმენთ. იქით მაინტერესებს, მამაო, რამდენად მართებულია, როცა ბარძიმის წინ გეხარ ახსა ზიარებაზე და მოძღვარი გეუბნება, როდის ჩააბარე ახსარება, ვინ არის შენი მოძღვარი და ასე შემდეგ. მე ვაბარებ ახსარებას უფას პირველ რიგში, ხო? არა, იცით რა არის? უღირსად ვერი ვეზიარებით სუყველა. და რა და ასეთი დაბრკოლება მე მგონი არ არის საჭირო. არა, იცით რა არის? მეტად თავი აღება იმაზე, საკუთარ თავზე ასეთი იმის აღება. მე როცა მივდივარ ბარძიმთან, მე უფალთან მივდივარ და არა მოძღვართან. გასაგებია და სწორია თქვენი მიდგომა. გაითიშა უკვე. მე მინდოდა კარაუშავს. იცით რა არის? როდესაც სასულიერო პირი გეკითხებათ, ხართ თუ არა მომზადებული ზიარებისთვის, ეს აუცილებელი კითხვა, შეუძლებელია რომ მოძღვარმა ეს არ იკითხოს, იმიტომ რომ მაზიარებელი მღდელიც არის პასუხის მსგებელი სიწმინდესთან მიმართებაში, რომ ვინმე ისე არ ეზიაროს, რომ არ იყოს მომზადებული. ძალიან ბევრი ადამიანი მექანიკურად დგება ზიარების რიგში. ზარი არის და ისე ამზარსაც უპასუხებ. კარგ, დავასრულებ პასუხს და შემდეგ უპასუხებ, უბრალოდ მოვისმენ კითხვას. და აუცილებლობაც არის, რომ ეს ვიკითხოთ. მრავალი ადამიანი დგება მექანიკურად რიგში და აღმოჩნდება, რომ არ იცის რა არის ზიარება, არ იცის რა არის ახსარება და ესეთი ადამიანი არ უნდა ზიარებულიყო. და რომ არ გვეკითხა ჩვენ მისთვის, ეს იქნებოდა მისთვის არასასურველი მდგომარეობა და რა თქმა უნდა ჩვენთვის ჩვენი პასუხისმგებლობა უფრო მეტად დამძიმდებოდა.
რა შეეხება კითხების განრცობას, ვინ არის მოძღვარი, რომელი ტაძრის მრევლი ხარ, ეს რა თქმა უნდა უსაგნოა და ამის გამოძიება არ არის საჭირო. უბრალოდ ჩვენ ვეკითხებით ხოლმე, არის თუ არა ადამიანი მომზადებული და თუ ვერ გაიგო, რას ნიშნავს მომზადება, ვეკითხებით, ჩააბარა თუ არა აღსარება და წაიკითხა თუ არა ზიარების წინა ლოცვები. ამის გარდა ეხა იქ არც არის სხვა ფორმატი უფრო ვრცელი საუბრისა, პირადად ჩვენ სხვაგვარად არ ვეკითხებით. აი ეს დაწვრილებით გამოკითხვა შეიძლება რაღაც ეჭვის გაჩენის შემდეგ დასვას მოძღვარმა, მაგრამ ეს ინდივიდუალურად ყველას ასე არ ეკითხებიან, ვინ არის მისი მოძღვარი და მისი მრევლის წევრი. ამან არ უნდა დაგაბრკოლოთ და არ უნდა გაგაღიზიანოთ, იმიტომ რომ ჩვენ ვართ პასუხისმგებელნი თითოეული მაზიარებელი ადამიანის წინაშე, ვისაც ჩვენ ვაზიარებთ და რა თქმა უნდა საბოლოოდ ღვთის წინაშე. ზარი არის ეთერში, ვეცდები უპასუხო, გისმენთ. მადლობა მამაო. დიახ. ერთი შეკითხვა მაქვს, მე ერთი წერა ორი შეკითხვა. პირველი შეკითხვა რა არის, აი წერა ნაყოფიერებაზე რომ თვითვე. ისიც არის, მე თვითონ მე ვარ ეკლესიური ადამიანი, ბრაკობ რატომ ისიც და შეიძლება არ არის ეს მართალი. აი როცა ხდება ხელოვნური განაყოფიერება, ხელოვნური სუროგატორობა როყია, მე ესე ვფიქრობ, უფალი თუ კი არც ერთ ბეს არ ჩამოაგდეს ადამიანისგან, არც გარდაიცვლება, დაბადებაც ხო ესია, ეს ხელოვნური ბავშვი, აი რამდენად არის მართალი. მე არ მსურვებ არავის და მეორე შეკითხვა მაქვს ისიც, აი თუნდაც ერთი წამით აკეთებენ ექიმები, ერთი წამით, ანუ თქვენ ამბობთ, რომ სუროგაციის წინააღმდეგ ხართ? ალო, გაითიშა ზარე. დასვას კითხვა. სუროგატის წინააღმდეგი ვარ და კიდევ ხელოვნურად თუ აჩენინებენ ბავშვს და საფარებას რომ უნდა თო ხარების დროს არის მის კარგად. ალო. ხელოვნურად თუ ამშობიარებენ და დღეს რო უნიშნავენ, აი ეხლა ხარებას უნდა ამშობიარონ, შეიძლება ეგ რამდენად არის მართალი? თან ვითომ დადიან ეკლესიაში, ხო რას თუ ისეთ რა არის, არ გვინდა ესეთი ტიპის საუბარის განკითხვის სულით გაჟღენთილი პათეტიკა, არ გირჩევთ ესეთ საუბარს, იმიტომ რომ რა შეეხება ნაყოფიერებას, ჩემ მიერხსენებულ ნაყოფიერებას, მე აბსოლუტურად სხვა რამ ვიგულისხმე, მე ვიგულისხმე ის ნაყოფიერება, რომ მაგალითად როდესაც ადამიანი შემოქმედებითად არის პროდუქტიული, მაგალითად მასწავლებელს ყავს მოსწავლეები, მაგალითად ბებია ზრდიშვილებს, ეს უკვე მისი ნაყოფია, როდესაც ადამიანი რაიმე კეთილ საქმეს აღასრულებს, ეს არის ნაყოფიერება და რა თქმა უნდა უპირველეს ყოვლისა სულიერი სიცოცხლე და ღვთის წინაშე სინანულის შეწირვა და ღვთის ძიება. აი ეს ნაყოფები გულისხმე მე და არა ის, რაც თქვენ თქვით და ასე რომ ცოტა ავცდით თემას და ბოდიშს გიხდით. დიახ, ზარი არის ეთერში, ვეცდები გიპასუხოთ. დაგლოცეთ მამაო. ქრისტემ დაგლოცოთ. მაინტერესებს კითხოთ, ერთი შეკითხვა მაქვს მატერიალური მდგომარეობის ხრივ. რატომ უჭირს ადამიანს, როდესაც ის თუნდაც ეკლესიურად ცხოვრობს და რატომ არ ემართება ხელი, რამე წინაპრებისგან ხომ არ არის ეს ცოდვები ან რაღაცა გადმოყოლი და რა შეიძლება გავაკეთოთ? მადლობთ კითხვისთვის. საინტერესო კითხვა პირველი. უშუალოდ ვიდრე ამ კითხვას გავცემდე პასუხს, მე მინდა ისევ ზარი არის? დიახ, მე მინდა იმ პირველ ქალბატონს უპასუხო, ვინც ჯერ მიცვალებულზე მკითხა, როგორ უნდა ვიზრუნოთ მიცვალებული სულთან დაკავშირებით, რომ არ დამრჩეს უპასუხოთ. ისე უნდა ვიცხოვროთ, რასაც ჩვენ ეკლესია გვასწავლის მიცვალებულებთან დაკავშირებით, მაგრამ უპირველეს ყოვლისა ჩემი უკვდავი სული უნდა იყოს ცოცხალი ღვთის წინაშე, უნდა ცოცხლობდეს იგი, უნდა ვცდილობდე მარადისობისათვის მზადებას, იმისთვის რომ ცოცხალ ღმერთ შევხვდე და იმ ადამიანებს, ვინც მე მარადისობაში მელოდება. და ყველაზე დიდი ზრუნვა
არის ჩვენი მიცვალებულების ის რომ ჩვენ თავად ცხოვრობთ სულიერად და რაღაც გარეგნულზე არ ვაკეთებთ აქცენტს პანაშვიდებზე, მოხსენიებაზე, კვეთაში მოხსენებაზე და ბარძიმთან მოხსენებაზე. რა თქმა უნდა ეს ყველაფერი დიდია, მაგრამ სხვის მიერ აღსრულებული ჩემი პიროვნული ნება, ჩემი ნებელობა უნდა იყოს ჩართული იმაში, რომ მე ვზრუნავ ჩემ გარდაცვლილ ადამიანზე და ჩემ პირად სიყვარულს ვავლენ იმაში, რომ ის, რომელი ღმერთის წინაშეც არის მარადისობაში, იმ ღმერთისაკენ მეც მივესწრაფი აი აქ, გარეშემოწრილი დროიდან მოყოლებული. აი ამით გამოვალენთ ყველაზე დიდ მზრუნველობას ჩვენი მიცვალებული ადამიანისადმი. ზარი არის ეთერში, უპასუხებ და ამ გოგონასაც უპასუხებ, რომელი ზარით შემოვიდა ახლა ეკლესიურ ცხოვრებაში. დიახ, გისმენთ. გამარჯობა მამაო. ქრისტემ დაგლოცოთ, გისმენთ. რა მაინტერესებს, ერთი ასეთი შეკითხვა მაქვს თუ შეიძლება რომ გამცეთ პასუხი. აი, ჩაულებრივით ახლა ეს ბაზრობებზე, ბაზარში, ვინც ყველს ყიდის, ვინც ესეთი რაღაცა პატარ-პატარა ხატები როგვაქვს ესეთნაირად დაკიდებული, ზოგი პალტო ამიკიდებული, ზოგი საჭმლის ნაჭერი დევს ხატებთან. იქნებ ამას რაღაცნაირად გაუკეთოთ ეკლესიამ ისეთი აი რო გამოაცხადოთ რომ ეს ან არ შეიძლება ან ესეთნაირად გაუფრთხილდით ხან ამოტრიალებული ხატი კიდია კედელზე ხან ისე აი ძალიან მე პირადად ძალიან ცუდად ხვდები ამას როდესაც უყურებ ასეთ რაღაცას მადლობთ კითხვისთვის მადლობთ კითხვისთვის აა მესმის თქვენი გულის ტკივილი ეს მართლაც ასეა და უნდა აწუხებდეს ყველა მორწმუნე ადამიანს ეს მაგრამ ჩვენ ყველა იმ ფარდულში ყველა იმ ჯიხურში ყველა იმ თახზე ვერ მივალთ, ვერ ჩავერევით. გარკვეულწილად ეს არის მათი პიროვნული ნება და ამგვარად ავლენენ ამ ნებას ამ შემთხვევაში უკეთურად. მე მინახავს მაგალითად დალაქის ოთახი, სადაც შეიძლება იქ უხამსი გამოსახულებებიც იყოს ერთ კედელზე და გვერდით ხატი და როდესაც მიმინიშნებია ამასთან დაკავშირებით ის ამბობს რომ ეს ჩემი ოთახია, ჩემი სალონია და როგორც მე მინდა ასე მექნება, ან თითქოს ვერ ხვდება რაზე მივანიშნებ და რომ ეს ორი რამ ერთის მხრივ სიწმინდე და მეორეს მხრივ ბილწება შეუთავსებელი ეს ორჯერ ორი ოთხია, მაგრამ გულის სიღრმეში ყველა ადამიანმა იცის რომ ეს არ არის მართებული, რადგანაც მოციქული ამბობს რომ ყველა ადამიანს აქვს შინაგანი სჯული და ეს შინაგანი სჯული ყველა ადამიანს მიუთითებს იმაზე რომ არც თუ ისე კეთილსინდისიერია სიწმინდესთან ესეთი მოპყრობა და თუნდაც ის რომ როდესაც ვაჭრობაში ადამიანი ჩართული იმითაც ჩაერთოს ვაჭრობაში რომ სიწმინდებით ივაჭროს. ყველა ვაჭარმა იცის რომ ვაჭრობა სჭირდება ვაჭრობის ცოდნა და არა სიწმინდებით ვაჭრობა და ყველაფრით რაც კი შეიძლება გაიყიდოს. ანუ ეს ყველაფერი მათ იციან უბრალოდ ამგვარად იქცევიან და ყველაფერი დაიწყებული, ყველაფერი ახალი კარგად დაიწყებული ძველია, ვერაფერ ახალს ჩვენ მათ ვერ ვეტყვით. სამწუხაროდ, იმიტომ რომ რაც უნდა უთხრათ გულის სიღრმეში მათ მინიშნებული აქვთ ღვთისგან შინაგანი ჯულის მიერ. რაც შეეხება გოგონა ზარს, მე მინდა მასაც უპასუხო და შემდეგ რეკლამაზე გავდივართ. ხომ არ გვაქვს ჩვენი წინაპრების გამო რაიმე განსაცდელი ამ შემთხვევაში მატერიალური შეჭიურება. მე მინდა ვთქვა, რომ არც ერთი წინაპრის ცოდვა არ გადადის შთამომავლობაზე და ღმერთი უსამართლო იქნებოდა ჩვენი წინაპრების გამო, რომ მოგვაგოს ჩვენ რაიმე უკეთურება და ღმერთი არავის არ მიაგებს უკეთურებას ან რაიმე განსაცდელში რომ ჩავცვივდეთ ჩვენი წინაპრების გამო, ეს ასე არ არის. ერთადერთი გარემოება, როდესაც წინაპრის ცოდვა მოეკითხება შთამომავალს, როგორც მამა გაბრიელი, აღსარებელი და სალოსი, წმინდა მამა გაბრიელი, აწუკვე წმინდა და შერაცხული განმარტავს, ეს არის ის, როდესაც წინაპრების უკეთურებისა და უღმერთობის გამგრძელებელია შთამომავალი. აი მაგალითად, დაანგრია ბაბუამ ტაძარი, შვილმა იამაყა ამით და შვილიშვილი გულგრილ დამოკიდებულებით არის ან ყველაფრისადმი და არსობრივად რომ ყოფილიყო იმ დროსა და ეპოქაში, რომელ ეპოქაშიც იყო მისი დიდი ბაბუა და რომელმაც დაანგრია ტაძარი, არსობრივად ისიც აი ამ ყველაფრის აღსრულებელი იქნებოდა, ნიშნავს იმას, რომ არა წინაპრის ცოდვა გადმოვიდა მასზე, არამედ ის წინაპრის უკეთურება იმემკვიდრევა, უკეთური ნების გაუკუღმართები და გამოუსწორებლობით. აი ამ შემთხვევაში შეიძლება მოიწიოს მასზე განსაცდელი, იმიტომ რომ თაობებშია უკვე უღმერთობა, ის უღმერთობა, რომელმა უღმერთობამაც თავი ჩინა მის წინაპარში, ამ შემთხვევაში დიდ ბაბუაში. რაც შეეხება
იმას, რომ ეკლესიური ცხოვრების დროს რატომ არის უმეტესწილად შეჭიურებული ადამიანი და უფრო მეტად კეთილდღეობა რატომ აქვს არაეკლესიურ ადამიანს, ეს ძალიან მნიშვნელოვანი კითხვა და ჩდება კითხვა, არ შეიძლება ვიყო მორწმუნე და ვიყო ბედნიერი და მქონდეს ყოველგვარი მატერიალური კეთილდღეობა? ეს სურვილი ადამიანს შეიძლება გაუჩნდეს და ბუნებრივია ეს სურვილი და ლოგიკურია, იმიტომ რომ ესეთი სურვილები და მსგავსი სურვილი ადამიანებს აქვთ და დავით მეფსალმუნი ამბობს, ვინც ამცნამე ფრთენი აუფრინე და გაუფრინდე, ანუ ის ფრთებსაც კი ნატრობს და აი ამგვარ სიმსუბუქეს და აი ამით ტკბობას, რაც ფრენასთან არის დაკავშირებული და ფრთა შესმოლობასთან. ამიტომ ამაზე არის პასუხი. შეიძლება ადამიანი ცხოვრობდეს ბედნიერად, მაგრამ იდეალური ბედნიერება ადამიანისა შესაძლებელია მაშინ, თუ კი იგი მთელი სისავსით ვერ აღიქვამს ამ სამყაროს და აი ამ სამყაროს სიმძიმეს. ანუ აქ იგულისხმება ის მდგომარეობა, როდესაც ადამიანს არ აქვს აღქმა ამ სამყაროს ის სრულად და სრულფასოვნად. ანუ თუ კი რაღაც უძლურება აქვს გონებრივი ადამიანს, ну, ის რა თქმა უნდა სიმძიმეს იმდენად არ იტვირთავს და შეიძლება პიროვნული ნებით სიყვარული გამოავლინოს ღვთისადმი და ღმერთთან სიახლოვის თითბო კონდეს და აი ამ სიმძიმეს ამასოფლის სულისას მისი გონებრივი სისუსტის გამო განშორებული იყოს და მეტნაკლებად ბედნიერი იყოს ამით. სხვა შემთხვევაში ყველა ცნობიერების მქონე ადამიანი და ყველა ჯანმრთელი ადამიანი განიცდის ამასოფლის წნეხს. და რაც შეეხება ქვეყნიურ კეთილდღეობას, ვერ ვიტყვით, რომ ჩვენ ცოდვის გამო ვიჯებით ან იმის გამო, რომ მორწმუნეები ვართ. უფალი ამბობს, დაუთმე უფალსა ზრუნვაი შენი და მან გამოგზარდო შენ და ასევე. უპირველესად ეძიებდეთ სასუფეველსა ღმრთისასა და სიმართლესა მისსა და მერმე ყოველი შეგეძინო თქვენ. და შეიძლება ეს იყოს გარკვეული პერიოდი ადამიანის ცხოვრებაში, რომ მისი პატიოსნება, მისი გულმხურვალეობა, მისი ღმრთისადმი მინდობილობა აი ამით უფრო გამოხურვებული და უფრო გამოწრთობილი იყოს. ეხლა ზარი, ეხლა გავალთ რეკლამაზე და მერე შემდგომ ისევ დაუბრუნდებით გადაცემას. განვაგრძობთ გადაცემას, ვიდრე ზარი შემოვიდოდ ეთერში, უკვე დასმულ კითხვას ეცდები უპასუხო. ორიოდე სიტყვით იქნებ გვესაუბრობ დილა საღამოს ლოცვის მნიშვნელობაზე, როგორ მოვიქცეთ სწორად. დილა საღამოს ლოცვა არის ერთ-ერთი მორჩილება ეკლესიის მიერ, წმინდა მამათა მიერ დადგენილი, რომელიც უნდა აღასრულოს ადამიანმა. მისი მნიშვნელობა აყალიბებს დისციპლინას, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ეს ლოცვითი განწყობა მხოლოდ დილა საღამოს უნდა იყოს და მხოლოდ ხატების კუთხესთან უნდა გქონდეს ჩვენ მთელი დღის განმავლობაში ხსოვნა ღვთისა და უნდა ვცდილობდეს, რომ გქონდეს ლოცვითი განწყობა და ვილოცოთ. უნდა ვილოცოთ ასევე დროში, არა დიდებიდან ბოლო ამინამდე, არამედ დროში და გავაკეთოთ ხარისხზე აქცენტი და რა რაოდენობაზე. ანუ დავინიშნოთ დრო და იმ დროში რამდენსაც მოვასწრებთ, აი ამდენი უნდა ვიკითხოთ, დილა იქნება თუ საღამო თუ სხვა ლოცვითი მეცადინეობის დროს. ზარი არის ეთერში, ვეცდები რომ უპასუხო. გისმენთ? ქრისტემ დაგლოცოთ. მოგესალმებით, მამაო. ქრისტემ დაგლოცოთ, გისმენთ? შეკითხვა მაქვს ასეთი. თუ შეიძლება აღსარებელი და მაზიარებელი როცა არ არის ადამიანი, რომ ის აზიაროს მოძღვარმა? რა შემთხვევაში უნდა აზიაროს? არ ვიცი, ესე იგი ყველა შემთხვევაში გინდა ავად იყოს, გინდა არა. აღდგომის საღამო ხომ არ იყო ეს? ღამის თევა ან აღდგომის წირვა? არაფერი არა, ისეთ გვაქვს ასეთი შეკითხვა, რომ თუ შეიძლება, თუ ეხლა რა მაინტერესებს უკას, რომ აღსარებელი და არ არის პიროვნება, თუ შეიძლება მოძღვარმა აზიაროს? თქვენ შეკითხვის დონეზე მეკითხებით ამას თუ უკვე აღსრულებულ ფაქტზე მეუბნებით? შეკითხვის დონეზე. ხო, გასაგებია, მადლობთ. რა თქმა უნდა, აღსარება და ზიარება პირდაპირ კავშირშია ერთმანეთთან, რაც ნიშნავს იმას, რომ აღსარებით ვავლენ ჩემ მდგომარეობას, რაც ნიშნავს იმას, რომ მე ვხედავ ჩემ დაცემულობას, ვხედავ ჩემ
ნაკლულევან მხარეს, ანუ კრიტიკულად ვარ განწყობილი ჩემი თავისადმი, მინდა გამოსწორება ამ ყოველივესი და არა გამოსწორება თვით მიზნობრივად, არამედ ყველაფერი ეს, ყველა ეს გზა გავლილი ადამიანის მიერ იმისთვის, რომ ღმერთთან მივიდა. სადგან მე ეს ხელს მიშლის ღმერთთან მისვლაში, ამის გამო აი ამ საშუალებას, ამ ინსტრუმენტს და ამ საიდუმლოებას ეკლესიის მიერ დაწესებულს ვიყენებ, რასაც ქვია აღსარება. და აღსარების დროს მე ვხვდები, რომ განსაკურნებელი ვარ. აღსარების დროს, როდესაც მე მართლა ვცდილობ, რომ აღსარება ვთქვა, ვხვდები იმასაც, რომ ნუგეშინის მცემელი მჭირდება, ვხვდები იმას, რომ მხსნელი მჭირდება, ქრისტე, ანუ იეშუა. იეშუა ნიშნავს მხსნელს. თუ მე ეს არ დავინახე და ამის მერე ზიარებასთან მივდივარ, არა ისე როგორც ჯილდოსთან, არამედ უფალთან მივდივარ, როგორც მხსნელთან. თუ ეს გზა არ მაგავლილი, მაშინ ყველაფერს აზრი ეკარგება და ესეთი ზიარება ჭეშმარიტად იქნება. უღირსად ზიარება, უღირსად ზიარებასთან დაკავშირებით მოციქული ამბობს, რომ ამ მიზეზის გამო მრავალი სნეულება თქვენ შორის და მრავალი წვანა, ანუ მრავალი გარდაცვალებულია ამის გამო, ასე უჯეროდ მიახლების გამო. და რა თქმა უნდა, არ შეიძლება ამგვარი ზიარება. ზარი არის ეთერში, ვეცდები უპასუხო. ქრისტემ დაგლოცოთ. გისმენთ. დასვით კითხვა, გისმენთ. მე ასეთი შეკითხვა არ გათხოვილი ვარ, არ გადავედი მეუღლის გვარზე და ინტერესებს, ანუ მომავალ ცხოვრებაში ეს რამე კავშირთან ხوار არის, ანუ სხვადასხვა ადგილას ხوار ფუქვდებით მე და ჩემი მეუღლე. არა. და ასევე მაქვს მეორე შეკითხვა. არ შემიძლია და ეს დაუშვებელი არის თუ არა, რომ მე ჩემი მომავალ შვილს, ვაჟი შვილი მეყოლება თუ ქალიშვილი, რომ არ დავარქვა ჩემი წინაპრების სახელი და სხვა სახელი დავარქვა. მე არ ვიცი ჩემი წინაპრები რა ცხოვრებით ცხოვრობდნენ. მადლობთ კითხვისთვის. რას დაარქმევთ თქვენ შვილს, ეს არის აბსოლუტურად თქვენი ნება, თქვენი და თქვენი მეუღლის გადასაწყვეტი უპირველეს ყოვლისა. ოდითგანვე მშობლები არქმევდნენ შვილს სახელს. არავინ არ გავალდებულებთ, რომ უშუალო წინაპრის სახელი ერქვას თქვენ შვილებს. ანუ ამისგან თავისუფალი ხართ და თქვენი ნება, რაც შეეხება გვარს, გვარით და მისამართით არავინ არ გადადის მარადისობაში. იქ არ არის ეს საჭირო. არცა იქორწინებდნენ, არცა განქორწინდებოდიან. როგორც უფალი ამბობს, ასე რომ ამაზე არ ინერვიულოთ. კითხვა არის ეთერში და ვეცდები გიპასუხოთ. დიდი პატივისცემით, მამა იაკობ. შეკითხვა მაქვს, თუ შეიძლება რომ ამიხსნათ, ვერ ნახე ლექსიკონში რას ნიშნავს ფილიკილია და ტერმინოლოგიურად რა განსხვავებაა ამ ტერმინსა და პატროლოგია შორის. დიდი მადლობა. პირველი ტერმინი რა იყო უკაცრავად? პატროლოგია. როგორ? ფილიკილია. დიახ. რაც შეეხება პირველ ტერმინს, მე პირდაპირ გეტყვით გულახდილად, რომ არ ვიცი ამ ტერმინის განმარტება. პატროლოგია რას ნიშნავს? პატერ არის ლათინური სიტყვა, რას ნიშნავს მამას, ლოგოს ნიშნავს ბერძნული სიტყვა, სიტყვას მამათა სიტყვა, ანუ მამათა სწავლება. და პირველი ტერმინი რას ნიშნავს, ამას ვერ გეტყვით, სამწუხაროდ არ ვიცი ამ ტერმინის განმარტება. ანუ პატროლოგოს მამათა სწავლებას ნიშნავს, რაც ოდითგანვე პირველი საუკუნიდან მოყოლებული ჩვენ დაუნჯებული გვაქვს ეკლესიაში. ზარი არის ეთერში, ვეცდები გიპასუხოთ. გისმენთ. მაინტერესებს ლევან ალაზაშვილი, რომელი ლევან ალადაშვილი არ არის, ეს არის მამა ლევან ალადაშვილი. მამა ლევან ალადაშვილი მსახურობს წმიდა კვირიკე და იულიტას ტაძარში, რომელიც არის პეკინის ქუჩა, თუ არ ვცდები, ხო? ამ ტაძარში მსახურობს. მაგრამ მამა ლევანა და ესე უნდა მოიხსენოთ ჩვენ ყოველთვის სასულიერო პირი და არა სახელით და გვარით. და არა რიგითი სახელდებით, არამედ მამა ლევანია, მამა გიორგი და უშო და ასე შემდეგ. ზარი არის ეთერში, ვეცდები უპასუხო. ასეთი შეკითხვა მაქვს, ანუ ვინახავ მარხვას, მაგრამ ამ მარხვაში არა ვარ ნაზიარები. შვიდგზის ზეთისხებაზე შეიძლება თუ არა ვითხო ზეთი? და კიდევ მეორე, ანუ აი ამ დიდ მარხვაში რამდენჯერ შეიძლება ვითხო ზეთი?
მადლობთ კითხვისთვის. თუ ჯერ არ ზიარებულ ხართ ამ მარხვაში და რაიმე ობიექტური მიზეზი არ გაქვთ, ეზიარეთ, მოემზადეთ აღსარებისთვის, შემდგომ ზიარებისთვის ეზიარეთ და იცხეთ ზეთი. რაც შეეხება ზეთის წებას, თავად ჩვენ სასულიერო პირები ვიცხებთ წელიწადში ერთხელ, თუ კი რაიმე განსაკუთრებული შემთხვევა და უძლურება რა აქვს ადამიანს, იცხებს ერთხელ და მარხვაში, დიდ მარხვაში ერთხელ ვიცხებთ ხოლმე. რამოდენიმეჯერ არ არის საჭირო, რომ იმიტომ რომ იმგვარივე ძალმოსილება აქვს ერთ ზეთის წებას, რამდენიც სხვადან არჩენს და ასე რომ რაოდენობაზე არ არის დამოკიდებული. ზარი არის ეთერში, ვეცდები უპასუხო. გისმენთ? გისმენთ პირდაპირ ეთერში? გამოცეთ მამაო. ქრისტემ დაგლოცოთ. უკაცრავად ვაჟა-ფშაველას გამზირზე საეკლესიო მაღაზიაში ვიყიდე წმინდა ირაკლის ხატი და მის შესახებ არაფერი ვიცი, იქ კი მითხრეს, რომ ეს არის ერთ-ერთი მოწმე 40 სებასტიანელიდანო. სებასტიანი ვნახე მითოლოგიურ ლექსიკონში, მაგრამ 40 სებასტიანელი ასე ვერ ვნახე. ის კი ვიცი, რომ 22 მარტს არის მისი ხსენების დღე და პატრიარქმა რომ აღავლინა მოსახსენებელი ლოცვა, მაგრამ სხვა ვერაფერი ვერ ნახე და იქნებ წმინდა ირაკლის შესახებ რაიმე მითხრათ, ვერაფერი ვერ ნახე. მადლობთ კითხვისთვის. წმინდა ირაკლი არის ერთ-ერთი, როგორც უკვე ვთქვით, 40-ანი, რომელიც სებასტიან მოწამეებში იგულისხმება და აღირაცხება. არსებობს სხვა ირაკლიც, რომელიც იყო რომაელი მხედარი, მაგრამ ესეთი დეტალური ინფორმაცია კონკრეტულად 40-ვე მოწამესთან დაკავშირებით მე მგონი ცნობილი არ არის ეკლესიაში და სახელდებით ამ 40-ს იხსენებენ, მაგრამ კონკრეტული ბიოგრაფია თითოეული 40 ადამიანისა ჩემთვის ამ შემთხვევაში მითუმეტეს წმინდა ირაკლისა ჩემთვის ცნობილი არ არის. მაგრამ ადამიანის ცხოვრებას, თელ ცხოვრებას აზრი არ აქვს იმ გაგებით, თუ კი უღმერთოდ გაატარებს ადამიანის მთელ ცხოვრებას აზრი აქვს იმით, თუ ბოლოს ყველაფერს სწორად გააკეთებს და სწორად გამოავლენს ნებას. აი მაგალითად, ავაზაკი მთელი ცხოვრება ცხოვრობდა ისე როგორც უსჯულო ავაზაკი, მაგრამ ბოლო მომენტში მან აღასრულა მთავარი. ასევე წმინდა ირაკლიმაც რა თქმა უნდა ყველაზე მთავარი აღასრულა და მოწამეობრივად დაამოწმა ქრისტეს სიყვარული. აი ეს არის მთავარი მის ცხოვრებაში და ესე დეტალური ბიოგრაფიული უწყება სამწუხაროდ ჩემთვის არ არის ცნობილი მასთან დაკავშირებით. ზარი არის ეთერში, ვეცდები რომ უპასუხო. გისმენთ? გამოცე მამა. ქრისტემ დაგლოცოთ. ანუ ერთი რამე მინდა გითხრათ, 6 წელია მე წერე გასულ. ძალიან ძლიერი ოპერაცია გადავიტანე. ხილვა მქონდა ესეთი 2000 წელს. ნუ რაღაც საოცარი რამ ნახე, რაც შეეხება დაკითხული მაქვს 6-4-ს. არა ნაკლებ ისეთ. მე თვალი რომ გავახილე, გული დამწნა რაზე გავახილე მე. ეს შეიძლება მე გულთან ახ. ვია მაყო მაგზნობით არ ვიძახი, მაგრამ რამდენად მართალია. შეიძლება გულთან ახოს მე ვიტანო. თქვენ გყავთ მოძღვარი? ალო. არის მის კარგად ხმა. მოძღვარი გყავთ თქვენ? ჩაქრეკ. ხო, თუ მოძღვარი გყავთ, ამას იმიტომ გეკითხებით, რომ თქვენი მოძღვარი უფრო მეტად იცნობს თქვენ შიდა ცხოვრებას და მას უფრო მეტად შეუძლია თქვას ეს იყო თუ არა ღვთისგან. მაგრამ მიუხედავთ იმისა, რომ მე თქვენ არ გიცნობთ, მე ზოგადად შემიძლია ვთქვა, თუ კი ამ ხილვას აქვს გულმხურვალება ناقოფად, თუ კი ამ ხილვის შედეგია თქვენი სწორი სულიერი ცხოვრება და უფრო მეტი ნაბიჯი გადადგმა ღვთისკენ, ხე ناقოფით იცნობა და ესე იგი ეს ღვთისგან არის. და შეგვიძლია ჩავთვალოთ საღვთო სიზმრისეულ ჩვენებად. ზარი არის ეთერში, ვეცდები უპასუხო. დიახ. მოგესალმებით მამაო, გამარჯობა. დაგლოცეთ შეიძლება. ქრისტემ დაგლოცოთ. მადლობთ. ასეთი შეკითხვა მაქვს თქვენთან. ჩემი ინფორმაციით მე როგორც ვიცი, შეკითხვის ცხებაზე ბავშვები არ დაიშვებიან. თუ მართლა სწორად ვიცი თუ არა და თუ არ დაიშვებიან რატო და რა საკიდან დაიშვებიან? მადლობთ კითხვისთვის.
ზოგადად ჩვენ გვაქვს ესეთი მიდგომა ყოველ შემთხვევაში ჩვენ ტაძარში ეგრეთ წოდებულ აღსარებაზე, ეგრეთ წოდებულს რატო ამბობ, ამასაც განმარტავ. ბავშვები მოყავთ 7 წლიდან, 6-7 წლიდან. 6-7 წლის ბავშვი, რა თქმა უნდა, ვერ იტყვის ისეთ აღსარებას, როგორიც საჭიროა, მაგრამ ეს ყველაფერი უკავშირდება იმას, რომ როგორც მერვე თავის თუ არ ვცდები 32 მუხლში წერია, ეს არის დაბადების წიგნი, სიყრმიდანვე ჩვენი გულის სიტყვა და გულის თქმა მიდრეკილია ცოდვისაკენ. ანუ ბავშვობიდან ჩვენ დაცემული ბუნებიდან გამომდინარე მიდრეკილნი ვართ ცოდვისაკენ და შეიძლება 7 წლის ასაკშიც რაღაც ისეთი ცოდვა ქონდეს ჩადენილი ბავშვს. მაგრამ ძირითადად ჩვენი აქცენტი გაკეთებულია იმაზე, რომ ბავშვი არ გაუცხოვდეს სასულიერო პირთან და ბავშვობიდან ქონდეს მასთან ურთიერთობა და მისგან სასარგებლო რჩევები მიიღოს, მიმართულება მიეცეს მას სწორი და ასე შემდეგ. აი ეს აქცენტი კეთდება. ვინც აღსარებას არ ამბობს, ნუ ისინი შესაბამისად არც იცხებენ ზეთს. ანუ 5-6 წლამდე ბავშვებს ზეთს არ ვცხებთ და აქ ჩდება კითხვა, რატომ არ ვცხებთ? ეს მართალია ცოდვათა მიმტევებელიც არის, ეს აიდუმლობა 7 გზეთ ისხებას გულისხმობ, რომ თუკი ადამიანს რაიმე ცოდვა დაავიწყდა აღსარების დროს, ესეთი ცოდვაც მიეტევება, დამოუკიდებლად არის მაკურნებელი სულისა და ხორცისა. და თუკი ხორციელი უძლურება აქვს ადამიანს, ამ შემთხვევაში 5 წლის ბავშვს შეიძლება ვცხოთ, მაგრამ იმ მოტივაციით, რომ მას რაღაც ცოდვები მიეტევოს, არა, იმიტომ რომ არც აქვს მას ესეთი ცოდვები გარდა ახლა პირველი შეცოდებისა, რომელიც ყველა ადამიანს აქვს და რაღაც ესეთი სიყრმის უმეცრების და ესეთ გაუაზრებელი რაღაც შეცდომები შეიძლება ქონდეს ბავშვს. ამის გამო პატარა ბავშვებს 5 წლამდე, 6 წლამდე ბავშვებს არ ვცხებთ ხოლმე ამოსაზრებით ზეთს და უფრო დიდებს ვცხებთ ასევე ამოსაზრებით, რომ უკვე ისინი ახსარებაში ციღებენ მონაწილეობას და მათთვის საკურნებელი იქნება სულისთვის და ხორცისთვის. ზარი არის ეთერში, ვეცდები უპასუხო, გისმენთ. გამარჯობათ მამაო. ქრისტემ დაგლოცოთ. ერთი შეკითხვა მაქვს თქვენთან. ვარ 24 წლის, დავდიარ ეკლესიაში, ანთებს, მაგრამ აშკარად გძნობ, რომ მინდა ღრმად ვიყო ნამდვილი ქრისტიანი და ვერ გავიგე საიდან უნდა დავიწყო. მინდა ავიყვანო მამაო, მაგრამ ვერ ვიგებ ეკლესიაში რომ ვივარ, აი რომ მე მამაოსთან მივიდე. არა და ნამდვილად მაქვს სულიერი მოთხოვნილება ამის. მადლობთ კითხვისთვის. მადლობა უფალს, რომ აი ესეთი გულისხმის ყოფა მომწიფთა თქვენში, რომ აი ამ მხოლოდ და მხოლოდ გარეგნულით არ კმაყოფილდებით და არ თვლით, რომ ღმერთი გულში ყავთ და რა საჭიროა ის წვერებიანი და შავებიანი კაცი, რომელსაც მამაოს ეძახიან. ეს ხუმრობით, რა თქმა უნდა. კარგია, რომ უფრო მეტად გინდათ მორჩილება ეკლესიისა და შვილობა მისი და ეს ნაბიჯი გინდათ რომ გადადგათ. უპირველეს ყოვლისა მე გირჩევდით, რომ იკითხოთ სახარება. იკითხოთ სახარება მთაწმინდელების თარგმანით. მართალია ძველ ქართულია და უფრო მეტ დისკომფორტთან არის დაკავშირებული, მაგრამ ჯობია თავი და მუხლი ჩაიწეროთ. აი მაგალითად მათეს მეორე თავის მეოთხე მუხლი, თუ კი ეს გაუგებარი იქნება ეს ადგილი, ან მეექვსე მუხლი, ან რომელი მახარებელიც იქნება, რომელი თავის და რომელი მუხლის. გირჩევთ, რომ დღეში იკითხოთ დაახლოებით 10 მუხლი. 10 მუხლი არ არის ძალიან დიდი პირიქით, პატარაც კი არის. და ნუ 10 12 13 მუხლი, ისე რომ შინაარსი დასრულდეს, აზრი დასრულდეს საკითხავისა. რასაც ვერ გაიგებთ, უნდა მიხვიდეთ მოძღვართან და უნდა განგიმარტოთ მოძღვარმა ეს ჩანიშნული თავი, מחარებელი და მუხლი. რა შეეხება მოძღვრის არჩევას, აი სახარების გაცნობასთან ერთად უფრო მეტად ჩამოგიყალიბდება სწორი კრიტერიუმი, თუ როგორი მოძღვარი უნდა მოძებნოთ, რომ იყოს ქრისტო ცენტრული და იყოს პატიოსანი, რა თქმა უნდა. და ამას ვერავინ ვერ გიკარნახებთ, ამასთან მიხვიდეთ თუ იმასთან უნდა მიხვიდეთ.
თქვენი შინაგანი სამყარო, რადგან აი ამ მდგომარეობამდე მომწიფთა, რომ არ არის დაკმაყოფილებული გარეგნული ღვთისმსახურები და უფრო მეტი უნდა მას, წამს რომ თქვენ გეკნებათ ის გულისხმის ყოფა სწორი, რომ სწორი მოძღვარიც მოძებნოთ და ღმერთი შეგეწიოთ ამ ძიებაში. ამინ. ზარი არის ეთერში, ვეცდები ვუპასუხო, გისმენთ. მათ დამლაცეთ მამაო. ქრისტემ დაგლოსოთ. ერთი შეკითხვა მაქვს, ძალიან მაინტერესებს და თუ შეიძლება მიპასუხებ. ხავს ახლობელი, რომელიც გაყვა ცოლ განშორებულ კაცს. ეს კაცი პირველ მეუღლესთან სადღაც 2-3 დღე ცხოვრობდნენ ერთად და უცებ განშორდნენ. 2-3 დღე? უკაცრავ. დაწერილი ჰქონდათ. ორი თვე. ანონიერად ესენი გაწელები არიან. დიახ. ახლა ამ კაცს უკვე მეორე ოჯახი ჰყავს. უკვე 5 წელია და ჯვრის წერა არ აქვს ამ მეორე ოჯახთან. ჯვარი აყრილი აქვს. მეუღლე არაძლებს ჯვრის აყრილის უფლებას. ამ ადამიანს უნდა მეორე მეუღლესთან ჯარი დაიწერო და აი ამ შემთხვევაში რა შეიძლება დაკეთდეს, როცა ერთს უნდა და მეორეს არა და მით უმეტეს როცა განქორწინებულები არიან კანონით. აი თქვენ მიყავთ რა შეიძლება დაკეთდეს. ძალიან რთულია ესეთი სიტუაციები. ძალიან ძიმეა, ღმერთი შეეწიოს ყველა ესეთ ადამიანს, ყველა ესეთ ოჯახს, ყველა ესეთ მიტოვებულ მეუღლეს და ყველა ესეთ მიტოვებულ შვილს და გნებავთ ქმარს. ძალიან ძიმეა ეს. ერთი რამ უნდა აღინიშნოს ცალსახად და კვეთრად, რომ ვერავინ ვერ ააგებს სხვის უბედურებაზე საკუთარ ბედნიერებას. შეუძლებელია ეს. ეს არავის არ გაუკეთებია. არავის არ გამოსულია, რაც არ უნდა გამოსტილი და მოქნილი იყოს ესეთი ადამიანი. რაც შეეხება ამ კონკრეტულ კითხვას, მე ამაში გარკვეული არ ვარ და არც კომპეტენტური არ ვარ, ერთს გირჩევთ, რომ ეს ვისაც ეხება და ვისი სფეროც არის, ეს არის მეუფე თეოდორე, ქორეპისკოპოსი, უნდა მიბრძანდეთ საპატრიარქოში და აი ამ კითხვით, რაც მე მკითხეთ, უნდა მიმართოთ მას. ზარი არის ეთერში, ვეცდები უპასუხო. გამარჯობა მამაო. ქრისტემ დაგლოცოთ. რა მაინტერესებს ისეთ, აი ცოტა ისეთი რაღაცა სულიერი სიმძიმეები გამაჩნია. ანუ შვილიც ამყავს, ანუ ოჯახზე ჩემი შვილი 4 წლის არის და დადის აი სადაც ეკლესიასთან დილით გაიხვიწეს, აი მინდა რომ სადღაცა მონასტერში მივიდე და არსად ანუ არ მიიღებენ. რატო უნდა მიხვიდეთ მონასტერში? ხო, ისე რომ თქვა, თუ აი თითქოს მონასტერში რატომ უნდა მიხვიდეთ? სადმე რომ თუ შეიძლება რომ მონასტერში რა мотиваციით მიდიხართ? ალო, აი დამძიმე, ძალიან ცოდვილი ვარ, აი პირდაპირ მე არ მაქვს დასახელი და გვერდს არ მაქვს დასამალი და არაფერი. არ მინდა, არა, ნუ იტყვით სახელს და გვერდს. ცოდვილი ვარ, ანუ ბევრი ცოდვები მაქვს ჩადენილი და მინდა რომ მივიდე აი ეს. ეხლა ერთი წამით. ყავთ, ყავთ, ყავთ შვილი. იმესთან გავიხსნე და მონასტერში მივედი და ადგილი არავიო, მითხეთ და სადმე იქნება ეს. ყავთ შვილი და მეუღლე, ხო? შვილი და მეუღლე ყავთ, ხო? შვილი ახსენა. შვილი და მეუღლე ყავს. მადლობთ კითხვისთვის, გიპასუხებთ. პირველ რიგში, რა შეეხება მონასტერში წასვლას და სულიერ სიმძიმეს, მე შესაძლოა ყურის მომჭრელად ჟღერდეს, ახლა მე რასაც ვიტყვი, მაგრამ მე არ მომწონს, როდესაც ერის ადამიანს ყავს ოჯახი და მიდის მონასტერში. ასევე არ არის ეფექტური სულიერ ცხოვრებაში ის, რომ აი ამ დინამიკიდან, რომელი დინამიკას დაკავშირებულია ესაერო ცხოვრებასთან, ამ დინამიკიდან გადავერთოთ სრულ მყუდროებაში, რომელიც მონასტრულ ცხოვრებასთან არის დაკავშირებული და მე იმ მყუდროებიდან ისევ ამ დინამიკაში ჩამოვიდეთ. ეს არ არის ეფექტური. ჩვენ უნდა გქონდეს ჩვენი მონასტერი, ჩვენი საძმო და ჩვენი წინამძღვარი უნდა გვყავდეს აქ ერში. რაც ნიშნავს იმას, რომ ჩვენ უნდა გვყავდეს ჩვენი მოძღვარი და ჩემი სამრევლო, სადაც მე ვივლი, უნდა იყოს ჩემი მონასტერი, სადაც მეყოლება სულიერი ძმები და დები და სადაც მეყოლება წინამძღვარი და იქ უნდა მივიღო ის სულიერი სიმშვიდე და იქ მიღებული სისავსით და მადლით უნდა ვაჯობა ამასოფლის სულს,
და არა იმით, რომ ამ ქაოსიდან წავიდე მყუდროებაში და მე აქ ჩამოსული უფრო მეტად დავიმღვრე. ეს ერთი. რაც შეეხება მონასტერში წასვლას, მე არ ვიცი რა მოტივაციით და რამდენი ხნით აპირებ ჩვენ წასვლას. არც ის ვიცი რა ცოდვებს გულისხმობთ, არ არის ეს პირდაპირ ეთერში სასაუბრო ფორმატი, ვერ დააკონკრეტებთ ამას. თუ გნებავთ, შეგვიძლია პირადად ვისაუბროთ ამაზე ჯვრისამაღლების ტაძარში ამობრძანდით და სასანთლეში ჩემ ნომერსაც მოგცემენ თქვენ და შევხვდეთ და ვისაუბროთ ამაზე კონკრეტულად, იმიტომ რომ ეს პრივატული საუბრის თემა. და ზოგადად ვიტყვი იმას, რომ არ ვარ იმის მომხრე და არ შეიძლება ვთვლი და არ იქნება ღვთის წინაშე მართალი და ლოცვა ცოდვად შეგვერაცხება, თუ კი აქ დაუტოვებთ მეუღლეს ან გნებავთ შვილს და მე ჩემი თუნდაც სულიერი სიკეთებისათვის წავალ მონასტერში. მე მაქვს პასუხის მგებლობა. იქამდე სანამ ჩემი შვილები არ დადგებიან ფეხზე, არ ექნებიან სრულწლოვანნი, არ ექნებათ განათლება, არ ექნებათ დამოუკიდებლობა მატერიალური თუ სხვაგვარი და აი ამას სანამ არ გავაკეთებ, მე ვერ წავალ მონასტერში, მიუხედავად იმისა, რომ შესაძლოა მეც მინდოდეს მონასტერში წასვლა და ვფიქრობდი ამგვარ ცხოვრებას. მაგრამ სანამ ამ მოვალეობას არ აღვასრულებ, სანამ ამ მორჩილებას ბოლომდე არ მივიტან და არ აღვასრულებ, მე ლოცვა ცოდვად შემერაცხება, თუ კი ამ ყველაფერს გავექცევი და დავტოვებ და შუაგზაზე დავტოვებ მათ. და იქნება არა მისიონერული და როცა ჩემი შვილი გაიზარდება, იტყვის, რომ მე როცა პატარა ვიყავი, წავიდა და მამამ დამტოვა და საწავიდა ეკლესიაში, მონასტერში. და ამით უფრო ნეგატიურად განეწყობა ეკლესიისადმი და მონასტრისადმი. არსობრივ მნიშვნელობა შვილისთვის არ აქვს. საყვარლის მიზეზით დატოვებს мама შვილს თუ მონასტრის მიზეზით. შვილი მაინც დატოვებული რჩება, მაინც გულნატკენია და რაღაც გარეგნული ჩარევის ფონზე იგი მამის გარეშე დარჩა. ამიტომ აი ამ ტრავმას ნუ მივაყენებთ შვილებს და ანტიმისიონერულად ნუ მოვიქცევით. ნუ ავიცილებთ ამ მორჩილებას, რომელიც ღმერთმა მოუქცა და რომელ მორჩილებასაც გვაკურთხა ღმერთმა ჩვენი შვილიერებით. ზარი არის ეთერში, ვეცდები უპასუხო. დიახ, გისმენთ. დაგლოცე мамо. ქრისტემ დაგლოცოთ. რა მაინტერესებს мамо? მოძღარიც ხოს, არა, მარხულო და აი ძიმეცო ეპიდემია მქონე და ანუ გაითიშა სამწუხაროდ. მე ვეცდები სანამ ზარი შემოვა ეთერში, უკვე შემოსულ კითხვებს უპასუხო. мамаო, როდესაც сахарებას ვკითხულობ, მინდა აღვასრულო ის, როგორც ქრისტე გვასწავლის, მაგრამ არ გამომდის რა ვქნა. ეს არის კიდევ ერთი მიზეზი იმისა, კიდევ ერთი მოტივი იმისა, უფრო სწორად, რომ ჩვენ უფრო მეტად შევღაღადოთ უფალს შეწევნა და შეწყალება და დავინახოთ ჩვენი უღირსება და უნარობა, სულიერი უნარობა უმეტეს წილად. და რაც შეეხება იმას, რომ ვერ ვასრულებ იმას, რაც მე მინდა, მას მოციქულიც ამბობს, იმას ვიქმ, რაც არ მსურს. მოციქული სწორედ ამას ამბობს. ზარი არის ეთერში, ვესტები რომ უპასუხო. გისმენთ? გისმენთ? მამაო, დაგლოცეთ, მამაო. ქრისტემ დაგლოცოთ. ერთი მამაო მაინტერესებს ასეთი კითხვა. სახლში ვნახე ნირჩი ჯადო. იმ წუთში ის მაშინვე დავწვი. არ ვიცი, თუდად მოვიქეცი თუ არა, ვერ გეტყვით, მაგრამ საერთოდ რა ძალა აქვს ჯადოს და როგორ უნდა მოქცეულიყავი და როგორ უნდა გავაკეთო ეს? მადლობთ კითხვისთვის. ჯადო არის უკეთური სურვილი, ბოროტი სურვილი, ბოროტი განწყობებით აღსრულებული რაღაც მაგიური ქმედება. ჯადო მართლაც არსებობს, იმიტომ რომ არსებობს დაცემული ანგელოზი და არსებობს დაცემულ ანგელოსთან დაახლოებული ადამიანები, რომლებიც უფრო მეტ უკეთურებას განიზრახავენ ადამიანებისადმი და მის მსახურებაში არიან ამითი. რაც შეეხება იმას, თუ როგორ უნდა აღუდგე წინ ამ ყოველივეს, არაფრით, მასზე აღმატებულით, ანუ ღმერთთან ურთიერთობით და ჯადოზე და ყველაფერზე აღმატებული არის უფალი. თუ კი მე უფალთან ვარ, უფალი არს მწე ჩემდა, ვისა მეშინოდეს, რა იმიყოს მე კაცმან, იმ კაცმან, რომელმაც პიროვნული ნება გააუკუღმართა, იმ კაცმან, რომელიც ეშმაკის მსახურია, ის კაცი, რომელიც მე ჯადოს მიკეთებს. აი ეს იქნება ჩემი პასუხი. ადამიანი, რომელიც ღვთის ერთგულია, ადამიანი, რომელიც ცდილობს ღვთის ერთგულებას და ცოცხალ ღმერთთან, დაუსაბამო ღმერთთან, ყველაზე აღმატებულ და ყველაფერზე აღმატებულ ღმერთთან
აქვს ურთიერთობა და უფალი ამას ამბობს, რომელი სჭამდეს ხორცსა ჩემსა და რომელი სუმიდეს სისხლსა ჩემსა, იგი ჩემთან აღგიეს და მე მისთან. ანუ ვინც ჩემ ხორცს მიიღებს, ანუ შეჭამს და ვინც ჩემ სისხლს დალევს, ის ჩემთანა და მე მასთან ვარ. თუ კი დაუსაბამო ღმერთი ყოვლადწმინდა სამება ჩემთან არის, რომელი ჯადო დამაკლებს რამეს, რაიმე იყოს მე კაცმა. ანუ ეს არის გამოსავალი ამ ყველაფრისა. მოკვდავი ადამიანი სრულყოფილი ვერასდროს გახდება? და თუ ვერა, რატომ იღწვის ამ მიზნისაკენ? რა თქმა უნდა, მოკვდაობა არნიშნავს იმას, რომ სრულყოფილება დაგვიქვეითდა ჩვენ და არა, სრულყოფილება დაგვიქვეითა, მაგრამ სრულყოფილებას ვერ შევძლებთ. ეს რომ ასე იყოს, რომ ჩვენ რომ ვერასდროს როვერ გამხდარიყავით სრულყოფილნი და აის რომ არ შეგვეძლოს, უფალი არ გვეტყოდა, იყვენი თქვენ სრულ, ვითარცა მამაი თქვენი ცეცათაი სრულარს და ესრედ ბრწყინევდი ნათელი თქვენი წინაშე კაცთა, რაითა იხილონ საქმენი თქვენი კეთილნი და ადიდებდნენ მამასა თქვენსა ცეცათასა. ეს ყოველივე შესაძლებელია და ყოველივე შეუძლებელი კაცთაგან შესაძლებელია ღვთისა მიერ. თხოვოთ უფალს, რომ ჩვენი უძლურებები, ჩვენი სისუსტეები შეგვიმსუბუქოს, შეგვეციოს მისი ერთგულებისათვის და ჩვენი სული სასხონებლად და ყველაფერი დაალაგდება ჩვენ ცხოვრებაში. სარი არის და ვეცდები უპასუხო. გისმენთ? მამაო, მე ახლა ჯადოზე კითხებ და აი თქვენი პასუხი რა თქმა უნდა დამაკმაყოფილებლად მივიღე მე ყველაფერი, მაგრამ აი ჩემი ოჯახის წევრი ყველა არ არის ეკლესიურად რო განწყობილი, მაგალითად ჩემ მეუღლე, და იმაზე რამე სხვარი მოქმედებს ეს ჯადო? ყველა უნდა განეწყოს ეს ყველა და ნუ ეხლა თუ ადამიანი უღმერთოა და არაეკლესიურია, რა ვიცი, იმაზე შეიძლება იმოქმედოს. ვერ გეტყვით, იმიტომ რომ ის არ არის ღმერთთან ისე როგორც საჭირო, ანუ აბჯრის გარეშეა და აბჯრის გარეშე ვინცა შეიძლება მოიწყლას კიდევაც. მაგრამ ნუ შეშინდებით, თუ თქვენ სარწმუნოებრივ უმხურვალებას გამოავლენთ და თქვენ ნაკლებად მორწმუნე ოჯახის წევრებს შეავედრებთ, უფალი ამასაც შეისმეს. ნუ გეშენიათ, უფალი შეგეწევათ. მთავარია ადამიანი სწრაფოდეს ღვთისკენ და როგორც წმინდა სერაფიმე საროველი ამბობს, ცხონდი და შენს გარშემო ათასების ცხონდებიან. ზარი სანამ შემოვიდოდეს, მინდა კითხვას უპასუხო, თუ გულის განწმენდის გარეშე ლოცვა სწორად არ აღევლინება, გამოდის მთელი ეს დრო, სანამ გული არ მქონდა განწმენდილი, ცარიელი ლოცვა უსარგებლოა და ლიტონის სიტყვებია. ცარიელი ლოცვა არ არსებობს. ნუ ცარიელი ლოცვა იმგაგებით არსებობს, რომ ადამიანი თუ შეგნებულად ხოლმე კანონს აღასრულებს და მას რა თქმა უნდა ამ აღსრულების დროს არ ექნება სისავსე, ექნება სიცარიელე და ესეთი ლოცვა ცარიელია. მაგრამ თუ კი ადამიანს გული არა განწმენდილი და ვისაა გული განწმენდილი ბოლომდე, ეს ძალიან დიდი სულიერი ნაბიჯია, ამის მისაღწევად ძალიან ბევრი გზა არის გასავლელი. ამიტომ სრულად სანამ განიწმინდებოდეს ჩვენი გული, უნდა ვთხოვოთ გული წმიდაი და აჰბადე ჩემთანა ღმერთო და სული წრფელი განმიახლე გვამსა ჩემსა. და აი ამ პროცესში, ანუ გულის განწმენდის პროცესში ამ და ამ თხოვნის გარდა ძალიან ბევრი რამ არის აღსასრულებელი, ძალიან ბევრი ასკეტური კიბე და გზა და ნაბიჯი უნდა გაიაროს ადამიანმა, რომ გული განიწმინდოს და მოზღვრის მორჩილებაში უნდა იყოს და მოზღვრის მეთვალყურეობის ქვეშ. მაგრამ ვიდრე იგი ამ გზას გადის, რა თქმა უნდა მას ჭირდება ლოცვითი მეცადინეობა. რა თქმა უნდა იგი უნდა ეცადოს იმას, რომ გარკვეულწილად ეცადოს ლოცვის სწავლას. და აი ამ ცდელობის და აი ამ მეცადინეობის დროს უფალი მას შეეწევა და შეიწირავს აი ამ მდგომარეობას და ეს ფუჭი არ არის, რა თქმა უნდა, ესე არ უნდა ვიფიქროთ. ანუ სანამ გული გვექნება განწმენდილი და სანამ ამას მივაღწევთ, იქამდე ჩვენი აღვლენილი ლოცვა ფუჭი არაა, იქამდე არ ვართ ტყუილად და იქამდეც გვჭირდება ლოცვითი მეცადინეობა და იქამდე აი ეს მეცადინეობა არის ერთ-ერთი კომპონენტი, რაც განწმენს გულს. ამის გარეშე, ამ ლოცვითი მეცადინეობის გარეშე
გულის განწმენა შეუძლებელია. თუ ამას მოვაკლებთ, რასაც ჩვენ ზერელად უყურებთ და გონია ფუჭი, ამის გარეშე ვერ განვიწმიდავთ გულს. მამაო, რა უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ვირტუალური სამყაროდან რეალურ სამყაროში გადმოვინაცვლოთ? შეჩვეულ სოციალური ქსელებიდან რეალურ ცხოვრებაში გადმოვინაცვლოთ და რეალურ ურთიერთობაში. ეს არის ერთ-ერთი თანამედროვე საცდური, რაც შუა ტექნოკრატიულმა განვითარებამ ვირტუალურ სამყაროს გულისხმობს. ვირტუალური სამყარო და აი ეს ყველაფერი, ეს განვითარება თავისთავად ბოროტება არ არის, ისევე როგორც მაგალითად სხვა რამ არ არის ბოროტება თავისი არსით, მაგრამ თუ კი უკეთური ნები და არასწორად იქნება გამოყენებული ყოველივე, ეს არ იქნება სასარგებლო ადამიანისთვის. მაგრამ თუ კი აი ამ მდგომარეობაში ადამიანი როგორ უნდა მოიქცეს, რა უნდა გააკეთოს? უნდა ეცადოს ნატურალურ ურთიერთობას, უნდა გავიდეს სკვერში, ბაღში, უნდა იყოს რაღაცით დაკავებული ასევე და რაღაც ისეთი ჩანაცვლება უნდა მოხდეს აი ამ ურთიერთობისა. თვითონ ის, რომ ადამიანი მისწრაფვის ვირტუალური ურთიერთობისკენ, ეს ნიშნავს იმას და მიგვანიშნებს იმას, რომ გარკვეული სიცარიელი აქვს ადამიანს და გარკვეული ურთიერთობების ნაკლებობას განიცდის იგი, და აი ამ სიცარიელის შევსების ერთ-ერთი გამოვლინება არის ის, რომ ადამიანს სურს აი ამ ვირტუალურ სამყაროში მაქსიმალური ჩართულობით შევისო სიცარიელე. მაგრამ თუ კი ალტერნატიულ გზას, თუ კი ჩანაცვლებას ვეცდები და თუ კი ერთ მეგობართან მაინც გვექნება ურთიერთობა, ორთან, სამთან, თუ კი განტვირთვის ფორმებს მოუძებნით, თუ კი ჰობიც გვექნება, აი ამ ყველაფრით შეიძლება ჩანაცვლებული იყოს. რა თქმა უნდა, ადამიანი ამავდროულად დაკავებულიც უნდა იყოს, თორე ყველაზე დიდი უკეთურება უქმად ყოფნის დროს, ფუჭად ყოფნის დროს მოდის და აი ამ დროს განსაკუთრებულად ებრძვის ადამიანი, ეშმაკს იქნება ეს მოწყინება, იქნება ეს ამაოდ ყოფნა, დროის გაფლანგვა თუ სხვა რამ. ამიტომ იმისთვის, რომ ჩვენ ეს დავზლიოთ და დავამარცხოთ, ეს რაც სოციალურად თქვი, ესე უნდა გააკეთოს ადამიანმა. ანუ უნდა იზრუნოს განტვირთვაზე, უნდა იზრუნოს საზოგადოებაში უფრო მეტ ინტეგრაციაზე, უნდა იზრუნოს იმაზე, რომ ჩანაცვლება მოხდეს აი ამ სიცარიელისა, და რაც მთავარია და რაც არ უნდა გამოგრჩეს, ადამიანს უნდა ახსოვდეს, რომ მარტო არასდროს არ არის. თუ კი წვიმიანი ამინდია და ვერ გადიხარ სკვერში, თუ კი ყველა შენი მეგობარი დაკავებულია და არცალია ყოფითი თუ რაღაც ობიექტური მიზეზის გამო, თუ კი დროებით არ ხარ დასაქმებული და სამსახურს ეძებ, თუ კი ეს სიცარიელე შესავსები გაქვს, იცოდე, რომ შენთვის ყოველთვის ცალია და ყოველთვის ეცდება ადამიანად მოსული ღმერთი, რომ მოგისმინოს. მთავარია შენ გადადგა მისკენ ნაბიჯი, მთავარია შენ დააკაკუნო და ის გაგიღებს, მთავარია შენ ირეკდე და გაგიღება, მთავარია მოძებნო და იპოვი და გიპოვის, მთავარია გინდოდეს და შენთან მოვა, ისევე როგორც უძღები შვილი გამოხატავს რა ნებას მამის წიახში დაბრუნებისა, მას მიუახლოვდება მამა, ანუ ამ შემთხვევაში უფალი, და გულში იკრავს და ყველა იმ პირვანდელ პატივს უბრუნებს მას. ასევე ჩვენც არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ გყავს ადამიანად მოსული ღმერთი და რომ ის ყოველთვის გველოდება ჩვენ, მთავარია ჩვენ მოვიცალოთ მისთვის. და აი ეს ყველაზე მეტი სისავსის აღმავსებელია და ნაკლულევანთა მკურნალია და სნეულთა განკურნებელი. და არ უნდა დაგვავიწყდეს ღმერთი, რაც მთავარია აი ამ სიცარიელის დროს, სიცარიელის შესავსებად. არსებობს ესეთი კითხვა: როგორ უნდა მოვიქცეთ იმ შემთხვევაში, როდესაც გვიყვარს ადამიანი? როგორი ნაბიჯების გადადგმა იქნება მართებული? ამ შემთხვევაში, რასაც გირჩევდით, იქნება ის, რომ ვიმეგობროთ ადამიანთან, გავიცნოთ უფრო მეტად ახლოს, არ გაუსროთ მოვლენებს, არ დავგეგმოთ ქორწილი ან ჯვრის წერა, არ გავასწროთ მოვლენებს და არც შევაშინოთ და დავაფრთხოთ ის ადამიანი, ვინც ჩვენ მოგწონს თუ გვიყვარს. არამედ ვიმეგობროთ, ვიყოთ მის გვერდით, ვიყოთ მასთან ახლოს და აი ამ მეგობრობით გამოჩნდება უფრო მეტი გზა.
ეს გზა იკვეთება თქვენთან თუ შორდება თქვენ ინტერესებს და თქვენ სფეროს და თქვენ მოწონებას. აი ეს სიახლოვე მეგობრული ერთ-ერთი დიდი იმუნიტეტია სამომავლოდ წარმართული ურთიერთობისა. აი ეს არის ზოგადად შეიძლება ითქვას ამასთან დაკავშირებით. დღეისთვის ჩვენი გადაცემა ამით დასრულდა და გემშვიდობებით.